გიორგი გამარჯობა. საუბარი უნდა დავიწყოთ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის შუალედური არჩევნების შედეგების შეჯამებით. მედიის თუ ექსპერტების პროგნოზები ნაწილობრივ შეიძლება ითქვას, რომ ვერ გამართლდა რესპუბლიკელების დაწინაურებასთან დაკავშირებით. რატომ და როგორ ვერ შედგა ეგრეთ წოდებული წითელი ტალღა? ზოგადად ვარაუდი იყო, რომ დემოვისა რესპუბლიკელები მოიპოვებენ უმრავლესობას წარმომადგენელთა პალატაში, ხოლო დემოკრატები სენატს შეინარჩუნებენ. ეს ვარაუდი გამართლა. უბრალოდ ლაპარაკი იყო, რომ ეს წითელ ტალღასთან დაკავშირებით, რომ გამარჯვება უფრო დიდი იქნებოდა. ანუ დემოკრატებმა არ წააგეს იმ განსხვავებით, რომელთაც თქვა სოციოლოგები და ექსპერტები ელოდნენ. რატო არ წააგეს? რამდენიმე მიზეზია ამის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დემოკრატია მოჩვეული უფრო გამოცხადდა საამრჩევნო უბნებზე, ვიდრე ელოდნენ. ამის მიზეზი შეიძლება იყოს აბორტის საკითხი, როგორც აღმოჩნდა, აბორტმა მაინც მოახერხა ამოჩვეულის მობილიზაცია. მეორე ის იყო ის, თქვა, განგაში, რაც დემოკრატებმა ატეხეს, რომ დემოკრატია საფრთხეშია. იმიტომ რომ თუ ტრამპისტებს არ ვირჩევთ, რომლებიც არ აღიარებენ 2020 წლის არჩევნების შედეგებს, 2024-ში პრობლემა იქნება. შესაბამისად, დემოკრატები, თქვათ, გამოცხადდნენ საარჩევნო უბნებზე და ერთ-ერთი ყველაზე პატარა წაგება, რაც შუალედურ არჩევნებში მართლ პარტიას ჰქონია და უტოლდება, თქვათ, 1962 წლის არჩევნებს, როგორც გაზეთებში წერენ აქ. გიორგი, ასევე რომ მიმოვიხილოთ ტრამპის მიერი მხარდაჭერილი კანდიდატების წარუმატებლობა, რა როლს ითამაშებს და მიაყენებს თუ არა ჩრდილს ერთგვარად ზიანს თავად ტრამპს და ზოგადად ტრამპის ამ არჩევნებმა მოახდინა ის, რომ მოხდა, თქვათ, ფლორიდის გუბერნატორის წარებში კორონაცია იმ კუთხით, რომ მან ფლორიდა მოიგო ძალიან დიდი პროცენტით და რესპუბლიკელებმა დაინახეს, რომ თქვათ, მარტო ტრამპი არ არის პარტიაში გადამწყვეტი ფაქტორი. ასევე ტრამპის ბევრმა მხარდამჭერმა კანდიდატმა, რა თქმა უნდა, წააგო განსაკუთრებით არიზონაში, მაგრამ ასევე ბევრმა მოგეხსენებათ, დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ის ტენშს იყრის საპრეზიდენტო არჩევნებზე 2024 წლისთვის და უკვე ლაპარაკია, რომ ვის დაუყენებენ მას რესპუბლიკელები პრაიმერის ეტაპზე მოწინააღმდეგეებით. რა თქმა უნდა, თავარი ფავორიტი არის ფლორიდის გუბერნატორი, როგორც უკვე გითხარით, მან დიდი პროცენტით მოიგო. ასევე ტრამპი უკვე ვერბალურად თავს დაესხა მას, შესაბამისად ტრამპი მსგავს მასში ერთ-ერთ თავარ კონკურენტს. არის ლაპარაკი, რომ თქვა, ტრამპმა დააზიანა რესპუბლიკელები, იმიტომ რომ თქვა, ნამეტანი ოდიოზური კანდიდატებს დაუჭირა მხარი, რომელიც უკვე მე მასობრივად ელექტორატს არ მოეწონა. რა თქმა უნდა, ტრამპი ამას არ აღიარებს, პირიქით აცხადებს, რომ 90% მან ისაც ხარი დაუჭირა, არჩევნები მოიგო და შესაბამისად მხოლოდ მიაჩნია, რომ წარმატებულია. გიორგი, თქვენ ახსენეთ და მნიშვნელოვანია ასევე მიმოვიხილოთ ტრამპის განცხადება, რომელიც 15 ნოემბერს გააკეთა, დროა დავიბრუნოთ ამერიკა, ამგვარად დაანონსა 2024 წლის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა და ჩართვა. ძირითადად აი 15 ნოემბერს გაკეთებული განცხადებიდან ძირითადი შინაარსი რა იყო, მნიშვნელოვანი საყურადღებო რა თქვა ტრამპ მა ეს ნაწილი რომ მიმოვიხილოთ და ასევე შანსებზე დაიწყეთ ერთგვარად საუბარი, უფრო ვრცლად რომ გითხრათ, თუნდაც პრაიმერზე ან არჩევნების პერიოდში რას უნდა ველოდოთ. ტრამპის გუშინდელი გამოსვლა იყო, ასე ვთქვათ, სამი ნაწილისგან შედგება და პირველი, მან მიმოიხილა თავისი პრეზიდენტობის პერიოდი და მხოლოდ განადიდა ის და თქვა, რომ იყო ბრწყინვალე ეპოქა, ბენზინი იყო იაფი, სოფლიოში იყო მშვიდობა, ამერიკაში იყო კეთილდღეობა. მერე ის უკვე გადავიდა დემოკრატების კრიტიკაზე, თქვა, რომ ამ ორი წელიწადში დემოკრატებმა დაანგრიეს ამერიკა, მოსპეს ამერიკის ეკონომიკა, მოშალეს სამხრეთის საზღვარი. შემდეგ გადავიდა ის ტრადიციულ ანტისაიმიგრაციო პოლიტიკაზე, თქვა, რომ მილიონობით არალეგალი და ნარკოტიკი შემოედინება სამხრეთის საზღვრიდან და საჭიროა
სამხრეთის მექსიკა ამერიკის საზღვრის გაძლიერება და დაცვა. შემდეგ უკვე ის გადავიდა დაპირებებზე. ტრადიციული მემარჯვენე პოპულისტური დაპირებები იყო, დაბალი გადასახადები, დაბალი რეგულაციების შემცირება, საერთაშორისო სავაჭრო ხელშეკრულებების გადახედვა, ესეც ესეთი ერთ-ერთი მთავარი ტრამპიზმის იდეაა, რომ მთელი მსოფლიო თქვათ ჩვენ ფულს გვართმევს და ესე ძარცვავს და ამიტომ საჭირო უფრო სამართლიანი სავაჭრო შეთანხმებები და ასევე ტრამპმა განიხილა, ესე იგი, ჩინეთთან სავაჭრო ომის გამოცხადება იყო ერთ-ერთი მისი, ესე იგი, მთავარი დაპირება. რაც შეეხება უკვე შანსებს, მოგეხსენებათ, ეხლა ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნებზე რომ ვილაპარაკოთ, ნებისმიერ დემოკრატს და ნებისმიერ რესპუბლიკელს დაახლოებით თანაბარი შანსი აქვს, ძალიან იშვიათად არის, 2-3% იქნება. რაც შეეხება პრაიმერის ეტაპს, აქ საინტერესოა, რას იზამს დანარჩენი რესპუბლიკური პარტია. 2016 წელს ტრამპმა მოახერხა დაახლოებით თითო პრაიმერში 30-35% მობილიზება, მაგრამ ძალიან ბევრი კანდიდატი იყო და მათ ხმები გაყვეს და შესაბამისად ამ 35% შეძლო მოგება. აი ახლა საინტერესოა, თუ ისევ დააყენებენ ბევრ კანდიდატს, ეს ტრამპის პული ბირთვი მობილიზებულია და მას დაუჭერს ხარს ეს 30-35% და საჭიროა ასევე ანტიტრამპის პული ფლანგის ესევე მობილიზაცია ერთი კანდიდატის გარშემო, აი თქვა ეს ფლორიდის გუბერნატორი არ ლაპარაკი. მას შეკვე საინტერესოა, მაგრამ თუ დააყენებენ 4, 5 და 7 კანდიდატს, ტრამპი ალბათ იოლად მოიგებს, იმიტომ რომ ანტიტრამპის პული ხმები აიყოფა, ხოლო ტრამპის პული ხმები არ გაიყოფა. გიორგი, გარდა ტრამპის რეიტინგისა და ნარატივისა, ასევე საინტერესოა ბაიდენის რეიტინგი, სწორედ ინფლაციასთან და სხვა სოციოეკონომიკურ პრობლემებთან ერთად. ჯო ბაიდენის რეიტინგი იყო განხილვის საგანი შუალედური არჩევნების მოახლოებასთან ერთად და შესაბამისად ამ დაბალი რეიტინგის პარალელურად წინა საარჩევნო კამპანიების დროს ხშირად ვხედავდით შეხვედრების დროს პრეზიდენტ ობამას. შესაბამისად, რომ ვისაუბროთ ობამას როლზეც, რამდენად გადამწყვეტი შეიძლებოდა ყოფილიყო და რა როლი ჰქონდა ზოგადად წინა საარჩევნო კამპანიაში. ესე იგი, ბაიდენის რეიტინგი 44%-ზეა, რაც ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია და ამიტომ უყურს ყველას, რომ მაღალი ინფლაციის, მომატებული კრიმინალის და არაპოპულარული პრეზიდენტის ფონზე მაინც ვერ მოახერხეს რესპუბლიკელებმა ისე მოგება, როგორც მოელოდნენ და დემოკრატებმა პირიქით შეინარჩუნეს პოზიციები. ინფლაციას რაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს პრობლემაა, ფასები იზრდება. თუმცა ლაპარაკი რომ რესპუბლიკელებს რამე ისეთი გამოსავალი აქვს, ან ჯადოსნური ჯოხი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება შესაბამისად. და თუ ტრამპი დააყენებს თავის კანდიდატურა და დააყენა დემოკრატებში, დღემდე მოიაზრება, რომ ერთადერთი კანდიდატი, ვისაც ტრამპის დამარცხება შეუძლია, არის ბაიდენი და იყო ლაპარაკი, რომ თუ ტრამპი დააყენებს კანდიდატურას, ბაიდენს მოუწევს ამ გადაწყვეტილების მიღება იმაზე ადრე, ვიდრე მას სურს. რაც შეეხება ობამას მონაწილეობას ამ ნაწილზეც, რო გითხრა. ტრადიციულად ექს-პრეზიდენტების ჩართვა საარჩევნო კამპანიაში ძალიან მიღებული პრაქტიკაა ამერიკაში, იმდენ ექს-პრეზიდენტები ძირითადად პოპულარულები არიან, ეხა ჯორჯ ბუში თუ არ ჩართულით. ამიტომ ეხა ბილ კლინტონი ხშირად დადიოდა და ერთად ნევადაში იყო ბილ კლინტონი, მაგრამ ბილ კლინტონს ისე აღარ აჩენენ ამ თუს შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ობამა ძალიან პოპულარულია, ძალიან ქარიზმატულია, თუმცა ეს ბაიდენის ფონზე და შესაბამისად ასე ვთქვათ, არის თავარი იარაღი დემოკრატების და იქ სადაც უჭირთ აგზავნიან ობამას, ამიტომ იყო ფილადელფიაში, იყო ვისკონსინში. ვისკონსინი წააგეს დემოკრატებმა, მაგრამ იქაც განსხვავება იყო პროცენტ ნახევარი თუ 1%. ასევე ტრამპიც, ხო, რესპუბლიკურმა ტრამპიც ექს-პრეზიდენტია და ტრამპიც ასევე დადიოდა მიტინგებს ატარებდა. შესაბამისად, ექს-პრეზიდენტები როგორც წესი არიან ხოლმე ასეთი ვთქვათ ძალიან პოპულარულები თავის პარტიაში და არჩევნების წინ მათ სცენაზე უშვებენ, რომ მოაბილიზონ ამომრჩევლები. გიორგი, ეუთო ოდირის დასკვნაც რომ მიმოვიხილოთ და ასევე გარდაცვლილი პიროვნების არჩევის საკითხი, რაც საქართველოში ერთგვარად სხვანაირად წაკითხვადი გახდა და დეზინფორმაციის სახით გავრცელდა, ამასთან დაკავშირებითაც საინტერესო იქნება იმის გაგება, თუ რა მოხდა სინამდვილეში. ხო, ეუთო ოდირის დასკვნა. ზოგადად უნდა გვესმოდეს, რომ ამერიკაში არ ტარდება ერთი არამედ 50 არჩევნები.
ამერიკას არ აქვს ცენტრალიზებული არჩევნების ჩატარების სისტემა, არც ერთიანი ამოჩევის სია და არც ერთიანი, ვთქვათ, პირადობის მოწმობის სისტემა. პასპორტი ამერიკის მოსახლეობის 20%-ს აქვს მეორე მარტო. შესაბამისად, გარკვეულ ადგილას შეიძლება რაღაცა დარღვევები იყოს, გარკვეულ ადგილას არ იყოს. ანუ რა თქმა უნდა, ისტორიულად ამერიკაში არჩევნები ტარდება წესიერად და პატიოსნად. ამას ადასტურებს ევროპის დასკვნაც. რაც შეეხება იმ შენიშნეს პოლარიზაცია, რა თქმა უნდა, სასტიკად პოლარიზებული ქვეყანა ამერიკა და ამას ახლა ახლო მომავალში არაფერი არ ეშულება, იმიტომ რომ არის დაყოფილი ორ ბანაკად, დემოკრატებად და რესპუბლიკელებად. და ეს პოლარიზაცია არ არის მარტო საკითხებზე გამიჯნა, რომ ერთი თავისუფალი ვაჭრობის მომხრეა და მეორე კედლის აშენების. არა, ეს არის უკვე ვთქვათ ზიზღი, უბრალოდ ზიზღი მეორე მხარეს გამორჩევლად პოლიტიკური საკითხებისა. შეიძლება პოლიტიკურად ერთნაირი პოზიციები ჰქონდეთ, მაგრამ ის რო ის დემოკრატია და ეს რესპუბლიკები იწვევს ამ ზიზღს. შესაბამისად ამას არაფერი არ ეშველება. რაც შეეხება ამ ვთქვათ აბორჩევნების შევიწროების ფაქტებს და ასე შემდეგ, ტრამპმა 2020 წლიდან ტრამპი გახის, რომ გაყალბდა, გაყალბდა, გაყალბდა. და ეხლა ტრამპის ამოქმედებებში ხო ეს მესიჯი ასე ვთქვათ უჯდება ტვინში და ამიტომ ვთქვათ იყო ლაპარაკი არიზონაში, სადაც ფოსტით აძლევენ ხმას, რომ ამ ფოსტის უთებთან შეერთებული ხალხი მორიგეობდა, რომ ალებში არ გაეყალბებინათ ან არ ჩაეყარათ ბიულეტენი. და ასე შემდეგ. ზოგადად ეს ფოსტით ხმის მისცემა იწვევს ხოლმე ამ რესპუბლიკელებში მერე ბრას, იმიტომ რომ ეს ფოსტის ხმები გვიანი ხსნება, გვიანი თვლიან. და მერე იწელება როგორც არიზონაში და ნევადაში 4, 5 და 7 დღე დაჭირდათ ამ გადათვლას. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ხა თეოდორის დასკვნა, როგორც ყველა არჩევნები მსოფლიოში, რაღაცა ცუდი ხდება, რაღაცა კარგი ხდება, მაგრამ ზოგადად, რა თქმა უნდა, ხა 200 წელი ეს ქვეყანა არჩევნებს ატარებს და მეტნაკლებად რაღაცა გამოცდილება შეიძლება. იმ პირობებში კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ტარდება 50 არჩევნები, არ არსებობს ერთიანი ამომრჩევლების სისტემა და არ არსებობს ერთიანი პირადობის მოწმობის სისტემა, ნორმალურ არჩევნებს ატარებენ. რა შეეხება გარდაცვლილის არჩევას, უბრალოდ როგორც ვიცით, ის კაცი უკვე ბიულეტენში იყო დაბეჭდილი და ვერ ამოიღეს ბიულეტენიდან და შესაბამისად ჩატარდება ხელახალი არჩევნები. და ეს საკითხი არ უკავშირდებოდა ამ შემთხვევაში არჩევნების გაყალბებას ან რაიმე სახის манипуляციას, უბრალოდ კანონმდებლობასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. ლოგიკაც არ არის, ანუ მდარი ადამიანის სასარგებლოდ რატომა გააყალბო, ანუ შედეგი და ბენეფიტი რა არის მდარი ადამიანის სასარგებლოდ რომ გააყალბე არჩევნებს? შესაბამისად ერთ-ერთი მაგალითი რომ არ ყალბდება, პირიქით არის, არ ყალბდება, მართლა ყარია ერთჩეს, იმიტომ რომ ბიულეტენიდან ვერ ამოშლის. გიორგი, ასევე, როდესაც შუალედურ არჩევნებზე ვსაუბრობთ, ხშირად ეს არჩევნები შეფასებულია ძალიან მნიშვნელოვან ეტაპად, რადგანაც ერთგვარად გავლენა აქვს როგორც ქვეყნის შიდა პოლიტიკაზე, ასევე საგარეო კურსზეც და ამ შემთხვევაში მსოფლიოს დღის წესრიგში უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით მთავარი არის რუსეთის ომი უკრაინაში. ერთგვარად ამ არჩევნების და უკვე შედეგების შემდეგ რომ შეაფასოთ და მიმოვიხილოთ თუ როგორ გაგრძელდება ერთად უკრაინის მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რადგანაც ეს საკითხი ასევე მნიშვნელოვანი და კავშირშია საქართველოსთან მიმართებითაც. შიდა პოლიტიკით რო დავიწყოთ, რესპუბლიკელებმა დაიკავეს, თქვათ, წარმოიგეს წარმომადგენელთა პალატა. შესაბამისად, პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ეს წინა პრეზიდენტების დროსაც ასე იყო და ბაიდენის დღის წესრიგი პრაქტიკულად მუხტარია. შეიძლება ასე ითქვას, შიდა პოლიტიკურად, იმიტომ რომ იქნება ჭიდაობა და ფინანსების განაკვეთებზე, გადასახადებზე, შეიძლება დაფინანსებაზე ვერ შეთანხმდნენ და როგორ წინათ იყო ხოლმე თავრობას ფული გაუთავდეს ეგრეთ წოდებული გავლენჩამდაუნი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეეხება საგარეო პოლიტიკას და უკრაინის დახმარებას, ტრამპის ტემპი, რადიკალური ტრამპისტული ფრთა მაგალითად ღიას აცხადებს, რომ და წინა კენჭის ხრის დროს თქვათ ყველა ვინც წინა აღდგენისა უკრაინის მხარდაჭერას იყვნენ რესპუბლიკელები, ბაიდენმა უკვე მოითხოვა 37 მილიარდით უკრაინის დახმარების გასა არსებული კონგრესის პირობებში, რომელიც ახლა ნოემბრიდან იანვრამდე ჯერ კიდევ ფუნქციონირებს. ეს არის ვაფიქრებინოთ, რომ ბაიდენს სურს ეს საკითხი თქვათ მოიცილოს, სანამ დემოკრატები არიან უმრავლესობაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, რესპუბლიკელების უმრავლესობა ემსრობა უკრაინისთვის დახმარების მიცემას და რა თქმა უნდა, რესპუბლიკელების და დემოკრატების კოალიცია შემდეგ კონგრესშიც მიიღებს ამ დახმარების საკითხს. თუმცა, ვინაიდან რესპუბლიკელებს ყველა დათვლით ექნებათ ერთი ან ორ მანდატიანი უმრავლესობა,
თვითონ რესპუბლიკელების შიგნით 20-30 ტრამპისტი სერიოზული ძალა ხდება, იმიტომ რომ ნებისმიერ ასე ვქა ჭალებში შეუძლია დაჯახდნენ და ნებისმიერ საკითხში თქვა დააშანტაჟონ სპიკერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად რესპუბლიკელებს უფრო შიგნით ეღოდებათ და ამ ეს შეიძლება რა თქმა უნდა აისახოს კანონმდებლობაზე, მაგრამ დიდ ცვლილებებს არ ვარაუდობ. რა თქმა უნდა ამერიკის დახმარება უკრაინისადმი გაგრძელდება ყოველგვარი მიზეზის გარეშე. მადლობა გიორგი თემის მიმოხილვისთვის.